საღამოშიდობის ან მოგესალმებით, მადლობა მოსვლისთვის. მართლა ძალიან მოულოდნელი განცხადება. ქალწონან წერილში აღნიშნულია, რომ ბოლო მომენტამდე ბიძინა ივანიშვილს არ ჯეროდა, რომ კონსტიტუციური ცვლილებები განხორციელდებოდა. საღამოშიდობისა, პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ, მივესალმები ტელემაყურებლებს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ეს რაღაც ხრიკია, მაგრამ რას არ მოელოდა ბიძინა ივანიშვილი და რას არ მოელოდი თქვენ? ყველა მიცოდა, რომ საქართველოს პარლამენტი აუცილებლად დაამტკიცებდა მესამე მოსმენის დამცველებებს. ესეთი გულუბრყვილობა არის. პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს არც ხრიკია და არც გულუბრყვილობა. მინდა ვთქვა ასევე, რომ ბიძინა არის ძალიან მშვიდად და უბრალოდ ეს ყველაფერი ძალიან კარგად ასახავს და აჩვენებს იმ რეალობას, რასაც ჩვენ ცხოვრობთ და რასაც გვამყოფებს მთლიანად საზოგადოება, საქართველოს პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი. ანუ ჯერ იმას ვიპასუხე, მართლა არ ჯეროდა რომ მიხეილ იმას, აი ყველა ძალიან ნათლად, შემდეგ არ ჯეროდა. ძალიან ნათლად დააფიქსირა, სხვათაშორის პირველივე დღიდან, როდესაც ეს ინიციატივა გაჟღერდა ქრისტიან დემოკრატების მიერ, პირველივე დღიდან ბატონი ბიძინა ივანიშვილი აცხადებდა ერთს, რომ არ შეიძლება ერთი პირის გამო, ვინც არ უნდა იყოს ის, რაოდენ მნიშვნელოვანი ფიგურაც არ უნდა იყოს და მისი შემოსვლა პოლიტიკურ ველზე რაოდენ მნიშვნელოვანიც არ უნდა იყოს ქვეყნისთვის, არ შეიძლება იცვლებოდეს ქვეყნის ძირითადი კანონი, უზენაესი კანონი, კონსტიტუცია, არ შეიძლება საკუთარ ხალხს აი ასე თავზე დაახიო, მაპატიეთ, ბოდიშ ვიხდი ტელემაყურებლების წინაშე, ამ სიტყვისთვის საკუთარი კონსტიტუცია და მოარგო ერთ ადამიანს. უпростоრად, უпростоრი ნათქვამი იქნება მიხეილ სააკაშვილი ამ კონსტიტუციას ბატონ ივანიშვილს კი არ არგებს, არამედ პირიქით მიხეილ სააკაშვილი ირგებს თვითონ ამ კონსტიტუციას საკუთარ თავზე. Da მივიდა მიხეილ სააკაშვილი იმ მდგომარეობამდე, რომ ის შეცდომები, რომელიც მან დაუშვა, პირველ რიგში შეცდომა გამოიხატებოდა იმაში, რომ სასამართლოს გზით პრაქტიკულად აღუდგენელი დარჩა ეს მოქალაქეობა, რაც ჩამოართვა მიხეილ სააკაშვილმა და სასამართლო ჩიხშია შესული, პროცესები არ მიმდინარეობს და მეორე, უარი უთხრა ნატურალიზაციის გზით მოქალაქეობის ხელახლა მინიჭებაზე. ეს ორი სამართლებრივი შეცდომა, დაუბრუნდებით ჩვენ მოქალაქეობის თემას. თქვენს ფიქრობთ, რომ მას ბოლომდე არ ჯეროდა, მაინც ეგონა, რომ იქ რაღაც საეჭვო მომენტები იყო და პარლამენტი ხელს არ აწევდა ამ კონსტიტუციის ცვლილებაზე. თქვენს რაღაც ესეთი თამაში შედის პრეზიდენტთან შეიძლება. ძნელია ამის თქმა, ჯეროდა თუ არ ჯეროდა და საერთოდ რამდენადაც პროცესი თავიდან ბოლომდე დადგმული იყო და ჩანდა, რომ ეს დადგმული არის ეს პროცესი. Da çanda ruan prosesi skaus, eski ak uşağı tesi almayım dinar yok da çok sevam oturuz. Cero da da uşağı turu es şeyi turu boda da met switch oturuz şeyi turu da da uşağı tuğens da. Da uşağı buri kal. Şey sevam işte tuğen guru sunup diyor. Es ari gatama şey buri prosesi saz Kristian Demokrat epsi. Anu bir da bir nasyonal mozo bak yaram so çün es turu bak guinda. Ama et Kristian Demokrat epi ak etmen ragatsa. Aset padaçası var. Ay vitom matunda çesap amisat mere nasyonal uri mozdurabı vitom ama setanxme bada aset şemde gida. Tavidan ve rodesat politikul prosesi içge bara iser. Ay nasyonal uri mozdurabı ama so çön amizga keteba guinda. Aramet ama satkme yunem satelit partiyas. Ese gi tavidan ve ragatsa xriki da pandiyak çarde buli. Asero ki ertis xriv çanda es magram iko rakola peri dadgmuli da vart ra surrealistu realobashi ras ga ketebdnen. Ბოლომდე ხო არა, ნუ რამის რო გჯეროდეს ამ ქვეყანაში და რამე იცოდეს ზეპირად, ხო პრინციპში ეგ არის ჩვენ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომ არ იცი ხვალ რა გამოცხადდება. არაპროგნოზირებადია. არაპროგნოზირებადია და ბიზნეს ივანიშვილსაც შესთავაზეს, როგორც არის მაბზე უკეთესი ხომ მივიღეთ წინა სამიც. ესე შესთავაზეს მოქალაქეობაზე უკეთესი ვარიანტი და ეს ყველაფერი ხო რაღაცა ხრიკები და ფანდებია და ეხლა პრინციპში ამ ხრიკებში და ფანდებში რო გითხათ ყველაზე ალბათ ჩვეულებრივი და სწორი ფორმა არის ხომ რომ იმ ადამიანმა დაამთავროს ეს რაღაცა პირუეტებს რო აკეთებენ და რაღაცას რო აი უცნაურობებს აკეთებენ და მერე გააკეთო რეაქცია. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ვთქვათ ბატონ ანასაც გვეკითხები ამას, თქვენ ფიქრობთ რომ არ ღირდა თავიდანვე რო ეთქვა ბატონ ბიძინას ვთქვათ რომ არ მინდა კონსტიტუციური ცვლილება, გინდა მიგიღია, გინდა არ მიგი, არა ესე კატეგორიული არ ყოფილა, არ კატეგორიული არ ვთქოს, ის ამბობდა რომ თუკი კონსტიტუცია მე წერილით არ მიუმართა. ის ამბობდა რომ ის არ არის თანახმა კონსტიტუციური ცვლილებებზე, მას არ მოსწონს კონსტიტუციის შირი ცვლილება. Magram tu konstitusiya sheitsvleba is rogorc ert rigiti mokhalake gamoiqenebs qola im kanunit minichebul uplebas am shetqovashi kanuni anichebs mos uplebas miigos archevshi monatsileba tavonebo tavi imaso konstitusiis tsvleba tsudia saertot zogadat mitometes eseti sakhis magram tavidan ve sheezdlo tko nu itsvalobt ketilo adamianebo tu tken amas izavt me mains ar miqre kva patonogogi man tkoa rom konstitusiya arunda itsvlebodes ert adamianis gamo
Man თალსახად დააფიქსირა მისი სურვილი, რომ კონდეს ერთადერთი მოქალაქეობა, ეს არის საქართველოს მოქალაქეობა და პრინციპულად არ მიმართა ეგრეთ წოდებული ორმაგი მოქალაქეობის მოთხოვნით, იმიტომ რომ მას უარი აქვს ნათქვამი საფრანგეთის მოქალაქეობაზე, უბრალოდ საზოგადოებას ძალიან ბევრჯერ უწყა იმის შესახებ, რომ პროცედურა ამგვარია, ჯერ უნდა მიიღოს საქართველოს მოქალაქეობა და იმ შემთხვევაში საფრანგეთი ავტომატურად გააუქმებს მის მოქალაქეობას. ეს ვერ გაიგო ამ ხელისუფლებამ და დაჟინებით მის განითხოვდნენ ორმაგი მოქალაქეობის შესახებ განცხადებით მიმართვას. Mainz ფიქრობდა ბატონ ბიზნეს, Mainz ბოლომდე არ დაუკარგავს იმის იმედი, არ ქონდა დაკარგული იმის იმედი, რომ ეს ხელისუფლება რაღაც ეტაპზე Mainz მივიდოდა იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ან სამსამართლო პროცესები დაჩქარებულიყო და სამართლებრივი გზით მომხდარიყო მოქალაქეობის აღდგენა, ან ნატურალიზაციის მოთხოვნაზე ეთქვას პრეზიდენტს თანხმობა. Ვერც ერთი გზა და ვერც მეორე გზა ხელისუფლებამ ვერ გაიაზრა და ვერ გაითავისა, რომ ეს იყო ერთადერთი გზა სამართლებრივად სწორი. Მას შემდეგ, რაც საერთაშორისო საზოგადოებიდან ძალიან სერიოზული მითითებები მიიღეს ამის თაობაზე და პირველ რიგში ქართულმა საზოგადოებამ მოითხოვა ის, რომ ბიძინა ივანიშვილს უნდა კონდეს არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება. Მათ მერე ეს აბსოლუტურად არასწორი პოლიტიკური გზა მონახეს, მოძებნეს და კონსტიტუციონალის მთლიანად ხაზი გადაუსვეს. Თუმცა ახლა რეალურ წერილში ის აცხადებს, რომ მზად არის, აი პირდაპირ წავიკითხავ, მზად ვარ მოგცეთ დაშვებული შეთანხმების გამოსწორების კიდევ ერთი საშუალება ორმაგი მოქალაქეობის მისაღებად მოგმართოთ. Ისეთი განცხადებით, რომელზეც თქვენი პოლიტიკური გუნდის წევრები და საჯარო მოხელეები მიუთითებენ. ხო შეიძლება ამის გამოსწორების, ნუ იგივე თქმა თქვა ორი თვის წინ ან ერთი თვის წინ და დათანხმება ამაზე. Რა იცით რატო რატო ვაწვალეთ პარლამენტი? ხა პარლამენტი უგუნურია, მაპატიეთ. უმრავლესობა რომ უგუნურად იქცევა და ჭრაკერვით არის დაკავებული ორი თვე და ვერ გამოდის სამართლებრივი ჩიხიდან და პოლიტიკურად უზნეო გადაწყვეტილებებს იღებს, ეს სულაც არ არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ბრალი. ვუყურეთ ჩვენ პარლამენტს, სიმართლე გითხრათ, ასეთი უგუნურების ზღვამდე თუ მივიდოდნენ, ნამდვილად არც მე მეგონა, არც ბატონ ბიძინას, მაგრამ აქ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ ჩაიდო. Razets me ar vitsi ifikres tu ara ik mqopma deputateba, rodesats qvelam ertkhmat khmamistes am qolapers. Ai nakhot konstitutsiis 29 prima mukhli, romelits atskhadebs rom ai is uplebebi rats mietsa utsxo kveqnis evrokavshiris romelime kveqnis mokhalakes ar vtseldeba im pirebze, romasats aqs ormagi mokhalakeoba, ras nishnavs, anu თუ კი არის პირი საქართველოს მოქალაქე და იმავდროულად ევროკავშირის რომელიმე ქვეყნის მოქალაქე, მასზე ეს ცვლილებები არ ვრცელდება. Ანუ თურმე საქართველოს მოქალაქეობაზე უნდა თქვას პირმა უარი და საქართველოს მოქალაქეობა რა ვერ გავიგე დაჟჯადია იმის გამო, რომ მას ჰქონდეს უფლება მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, გახდეს პრეზიდენტი საქართველოს, გახდეს პრემიერი, გახდეს პარლამენტის თავმჯდომარე, თურმე საქართველოს მოქალაქეობაზე უნდა თქვას უარი და თურმე ის უცხოელი უნდა იყოს, რომ გახდეს აი ამ რომელიმე თანამდებობის პირი. აი ესეთი მსგავსი უგუნურება თუ კი შეიძლებოდა, არ ვიცი, ქვეყანას, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ ის დემოკრატიულია, რომ ის მიილტვის ევროპისკენ. ალბათ ევროპულ სახელმწიფოებს ძალიან გაუკვირდებათ, როდესაც აი ამ ცვლილებებს წაიკითხავენ. არ შეიძლება ერთი ქვეყნის ახირებას, ეს არის საქართველოს პრეზიდენტი, მოერგოს საქართველოს ძირითადი კანონი, ქვეყნის უზენაესი კანონი, კონსტიტუცია. ამიტომ ბატონი ბიძინა აბსოლუტურად სწორად მსჯელობს, როდესაც ის ამბობს, რომ მე მზად ვარ მოგცეთ შეცდომის გამოსწორების შესაძლებლობა, ისევ მე მოგმართოთ, თუნდაც იმ ორმაგი მოქალაქეობის მოთხოვნით, ოღონდ დაანებეთ კონსტიტუციას თავი. არ შეიძლება კონსტიტუციის აი ასეთი დამახინჯება და დასახიჩება. აი ამაზე საუბარი. არც ასეთი და არც ისეთი. გიორგი, მე მაინც გულსფელად ვიტყვი რა. Მე ამაში უფრო მეტად რაღაც თამაშის ელემენტებს ვხედავ, ანუ ბიძინა ივანიშვილი ეთამაშება, აი საქართველოს პრეზიდენტს, საქართველოს ხელისუფლებას, მართველ პარტიას. რაღაც თამაში ითრევს. თამაშის სრული ესე წესები ჩემთვის ჯერჯერობით გაუგებარია, მაგრამ ხედავ, რომ რაღაც თამაში მიმდინარეობს. თქვენ თუ გაქვთ ესეთი შეგრძნება? მე ვფიქრობ, რომ აქ გარკვეულწილად არის ორი მხარე, სააკაშვილი, არის ივანიშვილი და მეორე მხარე არის სახელმწიფოებრივი ინტერესები. რა თქმა უნდა, ივანიშვილმა ეს პერიოდი, რასაც ჩვენ ხედავთ, იხმარა ძალიან ეფექტურად თავისი პოზიციის საჩვენებლად და იმ პოზიციის გამოსამოაშკარავებლად, რა პოზიციაზე დგას ხელისუფლება. ხო, ეს ფაქტიურად დეკემბრიდან დაწყებული მთელი საპარლამენტო პროცესი გადაქცეულია კომიკურ პროცესად, რომელშიც ყველა კანონი ეძღვნება. აი, გეგონება რაღაცა შეყვარებულების ის იყოს, რაღაცა ეპოსი რა, თუ აი ყველა კანონი ივანიშვილს, კონსტიტუცია ივანიშვილს, ემოცია ივანიშვილს, ღელვა ივანიშვილს, ყველაფერი შიგნით არის ივანიშვილზე მიძღვნილი. ეხლა ეს ძალიან დადებითად მუშაობს ივანიშვილზე როგორც პოლიტიკოსზე და ბუნებრივია, ივანიშვილი როგორც პოლიტიკოსი მუდმივად გავს ნაბიჯს იქეთ, რომ კიდე ერთხელ მოსახლეობას აჩვენოს სახე
თავისი ოპონენტის, რომელიც არის. Თამასეს გამოსდის თქვენ თქვენ. Ну, ბუნებრივია გამოსდით, იცით რა, ეს მთელი განსაკუთრებით კონსტიტუციასთან მიმართებაში პროცესი იყო მართლკომიკური, იმიტომ რომ ყველაზე სასაცილო ამაში იყო, რომ ივანიშვილი არ ეთხოვდა ამ კონსტიტუციურ ცვლილებებს. Არც ერთხელ მას არ უთქვავს, არ წამოსცდენია, რომ მე მინდა რომ თქვენ ეს გააკეთოთ. თუმცა ახლა დღევანდელი განცხადების შემდეგ ამ განცხადებით ის მკვეთრად ამბობს, რომ მე არ მინდა რომ თქვენ ეს გააკეთოთ. კი ბატონო, არ მინდა ეს არ ამბობდა რომ მე ახლა თქვენ რომ მთხოვოთ რაღაცა და მე სულ სხვა რაღაცა მოგიტანოთ, ხო და მითხათ აი შენ რომ მთხოვე აი მოგეტანა ფარგალი, მე შენთვის მომაკ ურო და რაღაცა გამოიყენე ახლა რა რა შუაში ეს ერთმანეთთან არ უნდა და მოქალაქეობაზე უკეთესი როგორც თქვი ხო მას უნდა და მოქალაქეობა მათ გააკეთეს აბსოლუტურად საპირისპირო ახლა ამის ილუსტრირება და ამის ჩვენება როგორც საერთაშორისო თანამეგობრობისთვის ისევე ჩვენი მოსახლეობისთვის რომ პარლამენტი საერთოდ გადაქცეული აღა პარლამენტში აღა პარლამენტი აღარ ფუნქციონირებს როგორც საკანონმდებლო ორგანო უკვე დიდი ხანია მაგრამ ეხლა ეს გახდა საკუთარი თავის კარიკატურის მქონე სტრუქტურა რომელმაც კონსტიტუცია არ ვიცი ჩემთან ჯარში აბანოში იმის აქვია იმის მიღება ჩაბარების აქტი ტანსაცმლის უფრო კორექტურად წარმოებდა ვიდრე როგორც ხდება ან კონსტიტუციაში ჩაწერა ან მე როგორც ხდება ამის დეკლარირება ამ თვალსაზრისით ხა ივანიშვილი რატომ არ აჩვენოს ეს ყველას კი ბატონო აჩვენოს სახელმწიფოებრივი საფუძველი ამ ქვეყანას მოეშალას სამართლებრივი ჩავთვალოთ რომ ივანიშვილმა აჩვენა ჩავთვალოთ რომ მისი დღევანდელი წერილი მიუთითებს იმაზე რომ თქვათ ესე შევთანხმდეთ და რა შემოწააგოს ივანიშვილი უფრო სახელმწიფოებრივად აზროვნებს. არამარტო სახელმწიფოებრივად, არამარტო სახელმწიფო. კი, გეთახმებით, კონსტიტუციასთან მიმართებაში სახელმწიფოებრივი კონსტიტუცია. რას შეიძლება? მაგრამ ის ამბობს, რომ არ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და როგორ წარმოგიდგენიათ, ქალბატონო, მაგრამ რა გავლენას მოახდენს ეს განცხადება და თუ მართლაც თქვა არ შეცვალა სახელმწიფო მარაფერი ამ შემთხვევაში მართლმა პარტიამ და როგორც გიორგი თქვა ეს არაპროგნოზირებადი ქვეყანა გვაქვს. არ არის გამორიცხული რომ არ შეცვალონ არაფერი. განცხადებებსაც უსმინეთ დღეს უმრავლესობის ალბათ თქვენც მოისმინეთ, რას თქვა ეს. ვიძინა ივანიშვილი არ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და ამ ორჩევენ ხა მათ აქვს შესაძლებლობა მისცენ მოქალაქეობა მოქალაქეობაზე აქვს არჩევნებში ეს არაფერს არ ითხოვს ადამიანი ითხოვს მოქალაქეობაზე თქვენ ფიქრობთ რომ შეცვლი ამ წერილში ჩააყენ ესენი ისე ჩიხში შეცვლა მათმა გულწრფელობა ეს ყველაფერი კიდევ უფრო კომიკურია იმიტომ რომ იმის მაგივრად რომ ამაში იყოს კიდე რაღაცა ჩადებული ეს ყველაფერი გულწრფელათა ესე მიმდინარეობს აი ეს მთელი პოლიტიკური მარაზმი მიმდინარეობს გულწრფელად ხო იმიტომ რომ პოლიტიკური ელიტა აფიქსებს რომ ჩვენ კონსტიტუციას ცვლით ოპოზიციის ერთი ლიდერის გამო ბიძინა ივანიშვილის გამო რამდენ ესე იგი ამ ხელა გულწრფელობა მიდის რაღაცა გაუგებარ ტვინის სიმარტივემდე როგორ ამბობ ამას გინდათ ამას აკეთებდეთ ეხლა როცა შენ გააკეთე დეკლარაცია რომ მე კონსტიტუცია შევცვალე ერთი ადამიანის გამო და ამის გამო მთელი საკონსტიტუციო პროცესი აწარმოებ და ამ ადამიანს არც ეკითხე უნდა თუ არ უნდა ეხლა ეს ადამიანი როდესაც მოვა და გეუბნება აა ჩემ გამო ამდენს აკეთებდი მითხარი როგორ დავწერო განცხადება რომ ეს კონსტიტუცია არ დავაზალა რომ რეალოდ როგორ მომხდარი არ მოაწეროს და დამთავრდა აი ახლა აბსურდ შეიძლება რა ეთქვია რომ იცით რა ჩვენ არ მოგცემთ განცხადების ფორმას თუ აი რა ეთქვია ძალიან კომიკურ მდგომარეობაში არიან კონსტიტუცია შეცვალეს და ეკითხათ ამ კაცისთვის უნდა ამ კონსტიტუციის არა განაცხადა რომ არის ბატონო თქვენ ფიქრობთ რომ ეს წერილი არის ისეთი ძლიერი დოკუმენტი რომელიც აიძულებს ახლა საქართველოს პრეზიდენტს დათანხმდეს იმ პირობებს ანუ იმიტომ რომ პალიკო კუბლაშვილმა უკვე პირდაპირ განაცხადა რომ ისინი არანაირ ულტიმატუმებს არავის მხრიდან არ დაეთანხმებიან რომ მათ მისცეს ბიძინა ივანიშვილის საშუალება მიიღო არჩევნებში მონაწილეობა თუ არ უნდა და არ უნდა არჩევნებში მონაწილეობა მას ეშინია ესე წავიკითხე ხო ნუგზარ ციკლაურმა განაცხადა რომ ის სამარცხვინოდ წავა დიდი პოლიტიკიდან ჯერ წარმოსულა თქვა იგივე გიორგი თარგამაძის განაცხადა ხო არ ვარ თქვენ გეღიმებათ თქვენ გეღიმებათ მაგრამ ეხლა თქვა გიორგი თარგამაძემ განაცხადა რომ ის ხედავს რომ თქვა ის ვერ მოიპოვებს იმ 2-3-ს ანუ საკონსტიტუციო ლესობას რომელიც იყო ლაპარაკი და ემიჯნება თავის გუნდს ან თქვენ გემიჯნებათ ამ შემთხვევაში ეს ბედის ანაპარაკი პირებთ იმიტომაც აი უკვე ესეთი წავიდა ხო შეიძლება სპეკულაცია შეიძლება ეს ანალიზია ეს რთული საქმეა ხო მე როგორ ხედავს მე მესმის თქვა გიორგი თარგამაძის მიმართ თქვენ განსაკუთრებული სიმპათიები არ აქვს ის როგორც ნაციონალური მოძრაობის მიმართ მაგრამ კი ბატონო, გიპასუხებთ, აი ნახეთ როგორ დაინახავს ამას აი ჩეულებრივი მოქალაქე როგორ დაინახავს ამაზე თუ გიფიქრებთ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, მე ზუსტად იმიტომ მოვედი რომ მოქალაქეებს ავუხსნა ეს და განვუმარტო. ძალიან საინტერესოა, როდესაც თვითონ პარლამენტი აი ესეთი სახით ავრცელებს პრესრელის პარლამენტმა ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილებები დაამტკიცა.
მე ძალიან მეღიმება აი ასეთ პრეს რელიზზე და როდესაც ეს არის მე ვერ მოძებნით, ვერ მოძებ, არ ვიცი რომელი ტომი დავასახელო, შეურაცხყოფას ვერავის ვერ მივაყენებ, რომ აი საკუთარ კონსტიტუციას ასე მოექცნენ ერთი ადამიანის გამოცვლიან კონსტიტუციას. ეს ძალიან უხერხულია, ეს აბსოლუტურად არ ღვევს კონსტიტუციონალიზმის პრინციპებს და ის რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი აი ამ ბინძურ თამაში არებმევა, ეს არის სწორედ ის რომ მას პოლიტიკაში მოსვლა საკუთარი თავისთვის კი არ ჭირდება და თვითმიზანი კი არ არის ამარჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, რადგან კონსტიტუცია მაინც გადაკეთებულია და მე გადმოვაკეთოს თუ მოიგე. ჩართვის შესაძლებლობა და ეს უფლება მას ჭირდება იმისთვის, რომ ამ ქვეყანას ჭირდება პირველ რიგში შველა, აი ამ ხელისუფლებისგან. ეს არის ხელისუფლების ლუსტრირება. ეხა რაც ხდებოდა ეს პარლამენტში? ამ ქვეყანას თუ ბიძინა ივანიშვილს დაუჯერებ და მისი განცხადებით ბევრ საკითხში ჭირდება შველა. რა პირველ რიგში ხელისუფლებისგან დაცვა ჭირდება და რა თქვაარია? რატომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა იმ პირობებით როგორიც არის? რატომ არ შეიძლება? და ვინ გითხრათ რომ არიღებს მონაწილეობას არჩევნებში? მე გეტყვით, აუცილებლად კოალიციას დაერქმევა ივანიშვილი ქართული ოცნება. კი ბატონო, აუცილებლად კოალიცია მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და ყველას ეცოდინება მთელ ქვეყანას, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებას, ქართულ საზოგადოებას, ჩვენს მოქალაქეებს, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის კოალიცია, ეს არის ის ხალხი და ის გუნდი, ვინც ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით მოდის პოლიტიკაში. ანუ არ გემიჯნებათ ნამდვილად. ჩვენ მოვალთ უმრავლესობით, ჩვენ მოვალთ სწორედ იმ რეალობით, რომ პარლამენტი აი მსგავს ცვლილებებს ნამდვილად აღარ შეიტანს. პირიქით, აი ეს დამახინჯებული კონსტიტუცია უნდა შეიცვალოს, უნდა დაბრუნდეს ეს კანონიერ და სამართლიან ჩარჩოებში. და ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი კიდევაც იქნება ჩვენი ლიდერი და კიდევაც იქნება მთავარი პოლიტიკური მოთამაშე. ასე რომ, მე დავამშვიდო მინდა ყველა ამობჩეველი, ეს განცხადება იმას არნიშნავს, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკიდან მიძა. არა ბატონებო, ის მოდის, ოღონ სუფთა პოლიტიკით მოდის, იმიტომ რომ ის არ ჩაერთოს ხელისუფლებასთან სწორედ იმ ბინძურ თამაში, რასაც თამაშობს კუბლაშვილი, რასაც თამაშობს ციკლაური, რასაც თამაშობს იგივე თარგამაძე და მათი ხელისუფალი მიხელ სააკაშვილი. სწორედ ამ ველში არ შედის ბატონი ბიძინა და ამბობს: კი ბატონო, მოგცემ ჩეცნომის გამოსწორების უფლებას, შემოვალ განცხადებით, რასაც ქვია ორმაგი მოქალაქეობის მიღება და რა თქმა უნდა ის მაშინვე დატოვებს საფრანგეთის მოქალაქეობას და მიიღებს როგორც სრულფასოვანი საქართველოს მოქალაქე არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, ოღონდ აი მისთვის განკუთვნილი ცვლილებები უკან წაიღონ. ეს არის სირცხვილი ქართული სახელმწიფოებრიობის, ქართული დემოკრატიის, ქართული კონსტიტუციონალიზმის და საერთოდ საქართველოს პარლამენტის ასეთი მსგავსი სამარცხვინო ცვლილება. მე მგონი საერთოდ მიუხედავთ იმისა, რომ 8 წელია მხოლოდ სირცხვილით არიან ისინი ცნობილი საზოგადოებისთვის, მსგავსი სირცხვილი მათ ჯერ არ ჩაუდენიათ. მე ასე ვფიქრობ. კანონის დონეზე სირცხვილი. ამორჩევოს დავამშვიდებ. ბატონი ბიძინა არის პოლიტიკაში და ის არის პოლიტიკური ლიდერი ამ ქვეყანაში. ის არის პოლიტიკური ლიდერი, ის არის პოლიტიკაში, მაგრამ თუ კი ის არ იქნება სიაში. რეალურად. ჩვენ ვიცით, ეხა ეს არ არის სასიამოვნო, მაგრამ საქართველოში ძალიან პოლიტიკა პერსონიფიცირებულია, არ არის პოლიტიკა გუნდებზე, პროგრამებზე აწყობილი. როგორც წესი, ხალხი მხარს უჭერს კონკრეტულ ადამიანებს. არ ამგონია, რომ ბოლო წლების განმავლობაში რამე ამ თვალსაზრისით რადიკალურად შეცვლილიყო. რა როლი შეიძლება შეასრულოს იმან, თუ კი სიაში აი პირველ ნომრად არ ეწერება ბიძინა ივანიშვილი. პირველ, მეორე, მესამემს არა გადაწყვეტილი მნიშვნელობა, მაგრამ სადღაც სათავეში. მე ვფიქრობ, ჯესტი ისედაც უნდა ხმა მისცენ კოალიციას და არა ერთ ინდივიდს. ეს თქვენ კი ფიქრობთ, მაგრამ ისე არ მუშაობს. არა, რეალურად ჩვენ ხო არ ვირჩევთ პრეზიდენტს, ჩვენ ვირჩევთ სიას, ხო? საპარლამენტოს და ძალიან სერიოზული აქცენტი, სერიოზული აქცენტები მიდის საპარლამენტო ესა მაჟორიტარ დეპუტატებზე. ეხლა მაგის გარდა და ამდენად ბუნებრივია ივანიშვილს ესე პრინციპში ნაკლებად არის მისი დანახვა, როგორც რაღაცა ისეთი ლიდერის, რომლისთვისაც თანამდებობაზე არის ლაპარაკი, რომ შეიცვალოს სააკაშვილი და მოვიდეს ახალი გუნდი. მაგრამ აქ სხვა პრობლემა არის, ძალიან სერიოზული პრობლემა. თუ ივანიშვილი არ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში და არ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში, ეს რეალურად მისცემს ქართულ არჩევნებს სტატუსს არა კონკურენტული არჩევნების. აი ეს არის ბევრად უფრო მეტი პრობლემა და ამ ვითარებაში ხელისუფლება იტყვის, რომ რა ვქნათ ამ კაცის გულისთვის, კონსტიტუცია გადავაკეთეთ. არა, მანდ უარესი შეიძლება მოხდეს, შეიძლება ხელისუფლება საერთოდ მოწყდეს რეალობას, იმიტომ რომ აი ამ კვალიფიკაციის ქვეშ, აი ამ რეალური პრესის ქვეშ, როდესაც საერთაშორისო თანამეგობრობა და ჩვენი დასავლელი პარტნიორები იტყვიან, რომ ეს არის არა კონკურენტული არჩევნები, შეიძლება საერთოდ ასე ვთქვათ მოწყდეს რეალობას და ბევრად უფრო ძალისმიერ მეთოდებზე გადავიდეს. ეს უფრო საშიშია, მე მგონი, თორე ისე ყველა მიცის, რომ ივანიშვილის ირგული არის გაერთიანებული ეს ხალხი და რომ ის მართავს ამ კოალიციას. ანუ თქვენ მაინც ფიქრობთ, რომ ეს წერილი არის დადებითი მოვლენა, ეს არის სწორი ისტორია. ეს არის დადებითი მოვლენა და მე სულ უფრო ვერთობი და ვერთობი იმითი, რასაც უკეთებს ივანიშვილი
ამ კომიკურ პარლამენტს, იმიტომ რომ ძალიან კომიკურ როლში არის ერთის მხრივ ეს იგი სააკაშვილის შეშინებული სააკაშვილის რეაქციები და ცდილობენ გამოიყვანონ შეშინებული სააკაშვილის მდგომარეობა რაღაცნაირად გამოიყვანონ და მისცენ ამას კონსტიტუციური ფორმა და მეორე მხრივ ივანიშვილი რომელიც მარტივად ამბობს მე არ მინდა ამაში მონაწილეობა და ეს ყოველ ეტაპზე იძღებს სულ უფრო სასაცილო ფორმას რაც ყოველთვის კარგია იმიტომ რომ აი სიცილით რო არ შევხედოთ ამას და რო არ შევხედოთ იუმორი რო არის ყველაზე კარგი არ არის რა თქმა უნდა მარაზმი იმიტომ ეს კონსტიტუციას ქვეყანას აღარ აქვს უკვე ფაქტიურად ძალიან დიდი მადლობა პრეზიდენტი როგორც ვთქვი ლოს-ანჯელესში მართავს ახლა რაღაც შეხვედრებს და მას შესაბამისად ნუ დროში აცდენილობის გამ თუ განსხვავების გამ ჯერჯერობით მისი პოზიცია ამასთან დაკავშირებით არ ვიცი პასუხი არ ვიცით ჯერ არ ვიცით ხო საერთოდ რა ვიცი მე ბოლო პერიოდში არ მახსოვს რომ პრეზიდენტს ისე ღიად ივანიშვილზე ესაუბროს განსხვავებით საერთოდ არ ახსენე რატომ იცით ეშინია ეშინია და იმ წარმოთქმისას ეშინია იმით რომ რატომ ბაყაყერო არ გამომარჯვეს გასტოპანა შიში შიში არის ეს ყველაფერი რასაც აკეთებინებს აი საშინელებებს ამას კარგი დაველოდოთ მაინც პრეზიდენტის პასუხს მე მაინც გონია რომ ეს წერილი დიდ განსაკუთრებულ გავლენას არ მოხდეს რომ შეიძლება იწვალეს ორი თვე არა შევადაროთ მე შესაძლოა მე ვწდები შესაძლოა მე ხარ ვთვალე დიდი მადლობა ვანა კობახიძე გიორგი მარგველაშვილი იყო ჩვენი სტუმრები შესაძლოა პრეზიდენტმა ისე ამ ცვლილებებზე საერთოდ ვერაფერიც ვერ მოასწროს რადგან ჯონდი ბაღათურია საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი იწყებს ზუსტად ორ წუთში რეგლამენტის შემდეგ